ეხლა კიდე რა მიჭირს, ახლოს ცხოვრობ და მაინც უფრო მალე მივდივარ სამსახურში და მანამდე დავდიოდი რუსთავიდან. ერთი საათი ცოტა მეტი მჭირდებოდა მარტო გზაში. ყველაზე ცუდი იყო ზამთარში, აი დილით სახელმელეში რომ დაადგე და ამ სახელმელეში წამოვიდე მარშრუტკით, რომელშიც რა თქმა უნდა გათბობა არ არის. ერთ საათზე მეტი მჭირდებოდა გზაში და ვიცვიდი ორ ტრანსპორტს. მაგრამ ეხა რაღაცა ისე ჟღერს, ვაიმე, აი თურმე როგორ წავალობდა, მაგრამ არა, ანუ მაშინ ახალი დაწყებული მქონდა ვიდეოების თარგმნა, რაღაცა ალბათ უფრო მეტი ის მქონდა შემართება, мотиваცია, არასდროს არ მიფიქრე იმაზე, რომ აი ხა ვერ ავდგები და ვერ წავალ. აი რაღაცა მეგონა რომ რაღაცა ისიც ვაკეთებდი ხო, ხთვი და აი თავი ის რომ გონია რომ აი მე თუ არ გავახმოვანე
აი მაშინაზე მეგონა ეხაც და მსუბუქად უყურება ყველაფერს. თათა მოვედი სამსახურში. 9 და 7. 7 წუთით დავაგვიანე. მოკლედ, ჩვენი პირველი რაც უნდა გავაკეთოთ არის ის რომ ეხა ეს უნდა ჩავწერო ხმა შევალ აი ამ ოთახში. ხმის ჩავწერ პატარა ოთახში და ჩავწერ ხმას. მოკლედ ყველაფერი წვა ხმის ჩაწერით მეგობრებო. დილობით ცოტა ის მაქვს. ცოტა უფრო შედარებით ბოხი, რაღაცნაირად დამჯდარი ხო, მე რო უფრო ითელება. აი რო გაინტერესებთ ხომ ხმა რატომ გაქვს ესეთიო, დილობით წერ და მაგიტო. ოკეი, დავიწყოთ. 2 3 გამარჯობა, ჩვენ ვართ BTS-ი. ანუ სიმართლე გითხრათ, ყველაზე მეტად აი ამ გახმოვანების პროცესში მაც მეზარება, ეს არის ხმის ჩაწერა, იმიტომ რომ აი თავიდან ხომ მოუსმენ ვიდეოს, გაიგებ. მე კიდე ერთხელ ვუსმენ, მე წერა ყველაფერს. ანუ სამჯერ, ოთხჯერ. თმერეს მეხუთეთ ეს უნდა თავიდან უნდა წავეკითხო. ეს შენი შანსია რომ ეს შენი ფუფ სანშის. შანსი. ეს შენი შანსია რომ მოხდე გა რაო? გა. ვაი მე სულ ეს მიმართება ჩემ ნაწერს აღარ ვარჩევ რა მიწერია. გადადე. აა გადადგით პირველი ნაბიჯი. ეს არის ფიქიტის 2020 წლის გლობალური შესარჩევის გახსნა. და იმისთვის რომ დავწუნეთ რომ ყველა უსაფრთხოდ და ჯანმრთელად იქნება, შესაძლებელი გამართება ონლაინ. ოკეი, წავედით. ახლა ეს ხმა უნდა გავწმინდო მეგობრებო. ან როცა ხმა ჩაწერილია, ჩათვალეთ რომ ნახევარზე მეტი საქმე უკვე გაკეთებულია. მე უკვე მონტაჟი ძალიან სწრაფად ხდება. ოკეი, ვიდეოები ჩამოწერილია. 9:24 ვიწყე მონტაჟს, ნახევარ საათი უნდა მოვასწრო. იმიტომ რომ აცე მუშაობას ვიწყებ. Let's go. ისე თავიდან რომ დავიწყო ვიდეოს გახმოვანება, ფიქრობდი რომ ახალი ხაცები დაიწყო. რანაირი ხმა, აგვერა ხმოვანებს, იმას თუდად ამბობს, ამას თუდად ამბობს. იყო რამდენიმე კომენტარი სხვათა შორის, რომ ანუ ესა რა ქვია, BTS-ი ბიჭები არიან და შენი გოგოს ხმა არ ხდება. მაგრამ ბოლო დროს თითქმის, ანუ ბოლო დროს საერთოდ თითქმის, ну, თითქმის საერთოდ არ არის ეს თი კომენტარები. ძირითადად უკარ კომენტარები. ხო, ჩვენ ვართ BTS-ი. აქ მიდის უკვე ლოგოს ამბები, ქართული Facebook-ის მისამართი და ფოტონარჩენის მისამართი. რომ მოიკითხებით ხოლმე Facebook-ზე როგორ დიპო, ყველა ვიდეოს ბოლოში არის ნახევარია და ის კმოტუნა. ეს რენდერის პროცესი არის ხოლმე ცოტა ჭიანობდება და დიდ ვიდეოებს უფრო მეტი დრო უნდა დასარენდერებლად და აი ამაში მეკარგება ბევრი დრო. რატომ დავიწყე ვიდეოების გახმოვანება და მოკლედ 2020-ს იდებოდა BTS-ის ახალი ვიდეო, მაშინ საერთოდ კორეული არ მიცოდი და აი სულ ველოდებოდი რომ აი ვიღაცა მიქნები ინგლისური ტიტრები გააკეთოს რომ გავიგო ბოლო რას ამბობ და რომ ვიპოვით ვიღაც რომ დადებდა აი როგორი ბიზნესი ვიყავ და ანუ ვიფიქრე რომ საქართველოსშიც აუცილებლად არ ვიცი 1 10 100 ადამიანი თუ რამდენიც, მაგრამ აუცილებლად იქნებოდნენ ადამიანები რომლებიც აი ესე ჩემსავით არ მოდებიან თუნდაც ტიტრებს რომ წაიკითხონ და აი რა მაგარი იქნება, მე როეხა ქართული ლიტრები დავალო და ვიღაცა პირდაპირ ქართულად წაიკითხოს. და მე ვიფიქრე რომ ანუ როდესაც ვიდეოს უყურებ და აი ტიტრებს კითხულობ, ფაქტურად ნახევარ ვიდეოს ნორმალურად ვერ უყურებ, ხო? ვიფიქრე მაი ხა მე რომ ეს ვიდეო გავახმოვანო. სავარაუდოდ უნდა მოეწონათ, მით უმეტეს რომ არიან ადამიანები რომელმაც კორეული ხო არიცენ და შეიძლება ინგლისურიც არიციან და ანუ იმ ტიტრების წაკითხვაში ძიტანჯებიან და მოკლედ გადავწყვიტე რომ ასე გამახმოვანებინა და იმდენად კარგი გამოხმაურება ჰქონდა, იმდენად მოეწონათ, რომ გადავწყვიტე რომ გამეგზელებინა. დაახლოებით უკვე 500-მდე ვიდეო აქვს გახმოვანებული და მიდევს YouTube-ის გვერდზე. ეს 500-ივე დაახლოებით არის გახმოვანებული დილის 9-დან 10 საათამდე ან საღამოს 9-დან 10 საათამდე. ახლა ამას დაჭირდება საუკუნე დარენდერება. 9:29. ფანტასტიკურად მომასწარი. როცა ახალ ამბებს ამონტაჟებ, მექანიკურად სწრაფად მონტაჟზე ჩვევი, ამიტომ ამბებსაც სწრაფად ამონტაჟებ და ეს ძალიან მეხმარება. ყველა ანუ კარგი მხარე ეგ არის. 10 წუთი რენდერი, აი 10 წუთი ნახე. რაღაცას რომ დაამონტაჟებ 5 წუთში მე 10 წუთი რენდერი. მე რატომთან ცხოვრობდა? ამას ქვია მეგობრებო, სამსახურებრივი ტექნიკის არამიზნობრივად გამოყენება. არა, არამიზნობრივად არა, პრინციპში მაგისტვის არის, ანუ მონტაჟისტვის არის. ზუსტად ეს მიზნობრივად ვიყენებ.
იმედია ჩემი უფროსები ამ ვიდეოს არ უყურებ. აი მე დედა. თვლი რომ ვიდეოები რომელთაც ვახმოვანებ, ანუ რაღაც ძალიან ძალიან პატარა წვლილი შემაქვს, როგორ ვთქვა, ფანდომი BTS-ის ან ფანდომის რაღაც განვითარებაში, მათ უკეთ გაგებაში. და აი რაღაცნაირად ადამიანები, რომლებიც თავის დროზე ინგლისურად თარგმნიდნენ, ჩემთვის აი ამ ხელას საქმეს აკეთებდნენ, იმიტომ რომ მე ძალიან მიხარდა მათი წაკითხვა. რაღაცნაირად ახლა სამაგიეროს გავცემ. მიხარია, როდესაც სხვისი სიხარულის მიზეზი ვარ, ასე ვთქვათ. მათთვის რაღაცა დადებით ემოციასთან, რომ ვასოცირდები. აი ეს არის ძალიან მაგარი. აი ერთი წამოიმეთ რა მაგარია. დავიწყეთ ატვირთვა და ვნახოთ პირველი ვინ დააკომენტარებს. ჩემი მიზანი არ ყოფილა იქ YouTube-ზე გამომწერების რაოდენობის მომატება. ყოველთვის ვამბობ, თუ გინდათ, ნუ დაალაიქეთ, ნუ გამოიწერთ, ნუ გააზიარებთ, უბრალოდ უყურეთ, თუ მოგწონთ უყურეთ და მორჩა სიამოვნება მიიღეთ ამისგან. ვა, დავა. აუ, რაღაცას ვიღებ, ცოტა ხანში რომ ხვიდე. რომელიც 10 წუთი აკლია, 10 წუთი აკლია. მშობ უნდა დავიწყო თორე, სულად იქნება საქმე. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ყველა ვიდეოს უთითებ. და ყველა ვიდეოზე კრედიტს ვაძლევ Big Hits. არხის მონეტიზაცია ჩართული არ მაქვს, ანუ ამ არხიდან მე არანაირი შემოსავალი არ მაქვს და ის ერთი პატარა რეკლამა, რომელიც ვიდეოს თავში ვარდება, ეს არის რეკლამა, რომელსაც ათავსებს თავად Big Hits და თუ იმ რეკლამიდან რაიმე შემოსავალი მოდის, მიდის პირდაპირ Big Hits-თან და არა ჩემთან. ცხოვრებაში ძალიან ბევრი შეხედულებები და ფასეულობები გადავაფასეათ, ასე ვთქვათ, გადავახარისხე, მას შემდეგ რაც დავიწყებით ეს სიმღერების მოსმენა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კარგი მესიჯების მატარებელი სიმღერა. არ არსებობს ერთ სიმღერას მოუსმინოთ და იქიდან რაღაც ახალი და რაღაც საინტერესო არ გაიგოთ და არ ისწავლოთ. შეუძლებელი არ არსებობს. და ამიტომ ანუ მინდოდა რომ აი ეს მესიჯები და აი ეს კარგი გავლენა, რომელიც ამ BTS-ის პროდუქტს აქვს, ანუ სწორად მიმეტანა იმ ადამიანებამდე, ვისაც აინტერესებს მათი მუსიკა. აბა ნახოთ ვინ დააკომენტარა პირველმა. ნორმალურ ადამიანებს ამ დროს ძინავთ შაბათდილი. 12 წამის წინ პირველიო, ბაია ურუმაშვილი. I love you first, ამანაც პირველიო. სიზმარმა თუ რომ გაახმოვანე. ძალიან ხშირად არის მომი კომენტარები, ჩვენთვის წყალობ, ჩვენთვის ახმოვანებ, არ წყალობ მეგობრებო, მართლა არ წყალობ, იმიტომ რომ მე სიამოვნებას მანიჭებს ის, რასაც ვაკეთე. მე ხარია რომ გიხარიათ მოკლედ ასე ვთქვათ. ჩემთვის მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის აი ეს თქვენი განწყობა და თქვენი განწყობა გამოიხატება იმ კომენტარებით, ანუ მე ვიგებ იმ კომენტარებით, რომელსაც თქვენ წერთ და რომლების კითხვას მართლა ძალიან მიხარია. მაჩვენებთ რომ ამას ყველაფერს რაც ვაკეთებ, რეალურად მართლა ფასი აქვს. ანუ მნიშვნელობა აქვს. და ვიცით, ის რომ რაღაც თუნდაც ცირეთ, მაგრამ რაღაც მნიშვნელოვანს ვაკეთებ. აი ეს არის მე მგონი ყველა ამისთვის მნიშვნელოვანი. თანჩეს მნიშვნელობა აქვს. და მე მეგობრებო, მუშაობა უნდა დავიწყოთ, თორემ სამსახურში პრობლემები შემექმნება. მართლა გულისხმობ. 9:59. 8 საათი, აკლია ზუსტად 8 წუთი. დავამთავრე სამი, ანუ BTS ფესტას იუნიტების ვიდეოების თარგმნა. აგერ არის ფურცლები. ეს უბრალოდ ფურცლები არ გიგონით უკანაც. უკანაც სოსია. რადგან 7 საათს გადასცა და კორეის დროით უკვე დღეს 13 რიცხვია, დაიდო ფესტა, BTS-ის ფესტა, რომელიც არის 47 წუთამდე და აი ხო იცით რა, დღეს ამის გახმოვანების შანსი არ არის. რამდენიმე დღეს შემოც გადავთარგმნა დავდეთ. ცოტა მოიწვიე. გაჭიმული 9 საათია და მოვედი სამსახურში. დავიწყეთ გახმოვანება. ჩაწერისას იტირე მე კი. მაგრამ რეალურ ცხოვრებაში თავიდან ვერ დაიწყებ. უკვე 10 საათია ვერ მოვასწარი, მაგრამ მეგობრებო, ერთი გავაკეთე, მეორეს პროცესში ვარ. 9:30 საათზე მეტი ხმის ჩაწერა წაიღო. ამიტომ ვერ მოვასწარი, მაგრამ არა უშავს. ცოტა დაიწერე და უცებად დავდებ. მორჩა, დავდე. დადან, სამი აქ არის, მეგობრებო, შეგიძლიათ უყუროთ. მოკლედ, რადგან ხვალ არ მუშაობ, სამსახურის შემდეგ კიდევ ერთი საათი დავრჩი და თათან. ფესტას კიდევ ერთი ვიდეო გავახმოვანეთ თქვენთვის. სამაგიეროდ ხვალ, საერთოდ YouTube-ს ახლოს არ გავეკარები. მაგრამ ფესტა მოგცათ.
Dear class of Otsios, in Magiska the Tagmasa, in Master Twinning, that was Logan Mizari Botamagram. We have look at you to ma, I gave a ton of chimney strike it, not to care me up, strike it, go mix down. SSRT strike. Alosius. Ertia was a story as some year movies. Look at some videos, transulat to Facebook, the outer tow, which to get as a show. Let's get it. Wait, now we let's. Oh, don't be you. Hello, Chi. I wish the videos was hard. Super hard to say no bother. Time to dreams. That time to go garg up so tired. I'm a dead. Mego Brebo, video I twista. Clamate Quintanir Tats. Come on, quick. Alisa. Public. Da. Festas es video tradiciulat ikneba. BTS is festas playlist chirum elit special od kawagete. Akaris zueli festas video vid records khelat. Da bolos bis megobrebo minda movizqot patara mimokhilva arxze. Moklet rodzat chedi khart chem saidze khvdebat ai aseti pirveli gverdi. Ai ek sul tavidan aris akhali atirtvebi, akve aris bangtan bombebi kartulad. Akve aris epizodebi kartulad. I see Mara's product, Akaris BTS's logebi da livebi, Akaris BTS, that's the baby ceremony of the BTS's Hodaswa show, she popularly at Urtavita, Arhebi, Aquaris Mebo Brebatura, my videos were Polo, check the Nahot Meok Max Kaketabuli playlist, Ebi, Tematura, I can beat you to start his playlist, it's Max, Amidom, check that playlist, Ebi, Shiamotsmot. Soup, really videos, that I'm going to with Dahlo, Toritz list, Mokotamor, it's coming, which Dahlo, with this video. Gavach Movani, Asero Megobrebo, Shagetzlet, Urot, da Isiamonat. You want Megobrebo Sules or his training was Mindoda, a Yasari Tlian process, Tlianikah Movani's process, Robert Swim Dinareops, Arvitsi to a Miss Irgluk, either I make it to Bigok, Chagetzlet, Raditsula Damit out commentary of Stouts, Lotiba script, Mimconic Ola Pericachinet. Two Rime videos, Arvach Movane Pesegi, Ganarvach Mon, Vervach Mon, Pimdorum, Beruido, I broke him, Magalta, Villa, I was followed though I broke him. Oh, much, much, I'm a stomach of Armida. Carcat. I had some so sure. I found that something to show from the start here. Let's take a chin. It's rather or mutsta or. I say, Tommy to chew, it's like we get a whole promise to chew, it's like we show us. I think it's not about it. Why am I ramming?